Gaidan 28 ივნისის ჩართული ბათუმი კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალს მასპინძლობს. 6 დღის განმავლობაში ბათუმის მუსიკის ფესტივალი 2013 ხელოვნებისა და მუსიკის ცენტრში გამართება. კულტურის მინისტრის გურამ ოდიშარიას განცხადებით, ბათუმში მსგავსი მასშტაბისა და ფორმატის ფესტივალი აქამდე არ ჩატარებულა. ფესტივალის ორგანიზატორი პიანისტი ელისო ბოლქვაძეა. კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი კულტურისა და დაცვის სამინისტროს, აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრისა და ელისო ბოლქვაძეა საქველმოქმედო ფონდ ლირას მხარდაჭერით ტარდება. სხვა და მუსიკა ეს არის ერთ განზომილებაში და ასე იქნება სულ. ამ შესანიშნავ ქალაქში, ამ შესანიშნავი მუსიკოსები, ძალიან ცნობილი მუსიკოსები არიან ჩამოსული და ეს დღესასწაული, რომელიც არის საჩუქარი თითოეული ჩვენთაგანის, ჩვენს კულტურის სამინისტრო ყოველთვის მზად ვარ დაუჭიროთ მხარი ასეთ დღესასწაულებს. მას მოწვეული არაჩვეულებრივად საინტერესო მუსიკოსები და იქნება ძალიან დიდი ზეიმი ერთი კვირის განმავლობაში და აი ეს გვინდა რომ გავაცნოთ უფრო კარგად საზოგადოებას.